მოვიდნენ თამამები, რატო? ქონდათ განათლება, მაგრამ რა არეკოთ? არა მარტო მწოდნენი, 180,000 მოსწავლე შორის, მთელი საქართველოს მასშტაბით. და სასწავლო წლის ბოლომდე ეს ციფრი ავა 200,000-ამდე. თავხედი ადამიანი არის გაუმართლებელი, უცნობინარი, რომელიც სხვის ზურგს უკან ამოიფარება, რაღაცას წამოიგნავლებს, რაღაცას გააკეთებს. რაღაც უკუან ვერ ისწავლა წინათაობა, ვერ ისწავლა ჩვენმა თაობა, მაგრამ თქვენ უნდა ისწავლოთ. შენი შვილის ან შენი თავის წარმატება რო გიხარია, ხო არ გონია დიდი? და საცხომე ერთმანეთი გახარების და მხარდაჭერის ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. სულ სხვა დატვირთვა აქვს ვიდრე სხვა. ხელებს ხელებზე ეხლა, რა თეთრი ხელებია, ამიტომ აშტოთ. კონჩა, აი ესეთი იქნება დღეს განწყობა გორში. ვინ გახდება, ვინ წარადგენს გორს ეტალონის ფინალზე? ო, ეხლა მივედით მთავარ საკითხზე. გორის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი კონსტანტინე თავზარაშვილი, რომელიც ცოტა ხანში შემოგვიერთდება. იხარია, რომ ამდენ ჯანსაღ ადამიანს ვხედავ დღეს დარბაზში და დამეწუნეთ, ცოდნაზე დიდი სიმდიდრე არ არსებობს, რომელიც თქვენ დღეს შეიძლება შეიძინოთ სწავლით. გუბერნატორობის გარდა თქვენს მეგობრად მიგულეთ ყოველთვის. ფოტოგრაფი ყავდა იქ ფინალზე და აი ესეთი იყო ეს გოგონა იქ ფინალზე. შარშან ამ დროს ძალიან ბედნიერი ვიყავი და ახლაც ბედნიერი ვარ. 85 მოსწავლეთა შორის პირველი ტირის საჯარო სკოლის დირექტორის მოსწავლე რომ იყო და ვიყავი ძალიან ბედნიერი, ახლაც ვარ და გისურვებთ ყველას წარმატებას. როგორცა თქვენ მთლიანად ეტალონის შემქმნელებს მადლობა მითხრა და დაგიხაროთ, იმიტომ რომ შემდგომში სტიმული და წმენა რომ შეუძლებელი არის. და მისი შვილების მიხედვით ეზობეს არაკია. სულში შუა, სიჩუმენიჭია. ეზობეს ცნობილი არაკის გლეხი და მისი კონცერტო. სუპრესნარი. რომელიც ქალაქში ფუნქციონირებდა. აი ერევანში, ბაქოში, ცერბეთში და ბერლინშიო. ბას. ანუ ტან დაბლობას, რომელიც წლებს, შეკითხვა ანატომიიდან, ქიმიიდან, ყველაფრიდან. ა, ჰიპო ის რომ თქვენ ეტალონის მაგიდასთან შეხართ და მონაწილეობთ ასეთ ძვირფას პროექტში. დრო, სორი მასუხი? არ ვარგა. ა, როგორც ოჯახში, მამაღლა? სორი მასუხი? ეკრანზე. სორი მასუხი და მეუბნები. შემდეგი. ეხლა რიგების მიხედვით უკანა ეს მეტყველებს იმაზე, რომ გორში არის უდიდესი პოტენციალის დეტეკადესი. ესე იგი საჩუქრები გასხოვება არა პირველ მეორე მესამე ადგილს შორის. რა დასეთ? მოგესალმებით ყველა. ვინაიდან ფრენში და შესარჩევი კონკურსის გამარჯვებულები ხართ თქვენ სკოლებში და გასვლის გაფრთხილებით. გვერდზე დაუბრუნდით. ბატონო, მან მოიპოვა ეს ტიტული 87 ქულით. 2019 სასწავლო წლის ორი ეტალონი მოსწავლე 87 ქულით გახდა. ის ხარეს იყო ფანიზმარი გვალის და ის გახლავთ გორის პირველი საჯარო სკოლა.
ჩასე ჩემ ჩემი მშობლიური სკოლა ეს იქნება წელს იქნება გორის ასე ვთქვა წარმდგენი ეტალონი ასე რომ მომილოცავს კიდევ ერთხელ ანუ ვიგი თქვენ კილოცავთი ვიდრე რომ ძალიან დიდი სიამაყეა როცა შენი სკოლის სკოლა იმარჯვებს ჩვენ მეორები ვართ ეტალონის გორის მუნიციპალიტეტის მერია განათლების პროექტის ფარგლებში ხდება თან კიდევ ერთხელ კილოცა ხოდა იმედი რომ რაღაცნაირად გავიმარჯვებდი მაგრამ არ მეგონა რომ ეს ახდებოდა ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა და ყველანაირად ვეცდები რომ გორი ვასახელო ეტალონის ფინალში მისაულცი ამბავია, მთელ გორში ამდენი ადამიანი მონაწილეობდეს პირველ ტურში, ამდენი გამორჩეული ახალგაზრდა თავისი გონიერებით და არა მარტო ინფორმაციული ცოდნა ქონდეს, არამედ სწორად შეეძლოს მისი გამოყენება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ამბავია მე თვითონ. თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და დღეს გორში ჩატარდა. ძალიან წარმატებული ახალგაზრდები ყავს დავწმუნდი თამაში და დღეს ერთ-ერთი გამარჯვებული რომელიც გამოვლინდა 87 ქულით ეს არის ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა ძალიან დიდი მომავალი აქვს მას მეტაწულებული ვარ და შემდეგ შეჯიბრშიც იგი აუცილებლად გამარჯვებული იქნება. ყოველთვის იმედი მქონდა რომ რაღაც წარმატებას მივაღწევდი და ახლა რომ მოვედი ბოლომდე მეჯერა რომ იმ სამეულში გავიდოდი და შემდეგ ეს პირველი ადგილი იყო ყველაზე დიდი ბედნიერება რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში.